ახლა განვაგრძოთ გადაცემა ძალიან საჭირო და მნიშვნელოვანი თემით. ესე იგი, იწერთ ონლაინ ნივთებს, დაუგვიანიათ თქვენს ნივთს, ან მოგვსვლიათ დაზიანებული. დაურღვევია ჩამოტანის პირობები გადამზით. იცით თქვენი უფლებები, როდესაც რესტორანში მენიუს შეუსაბამო ანგარიში მოგივათ. ალბათ არავის გაგიჭირდებათ ისეთი შემთხვევის გახსენება, როდესაც თქვენი როგორც მომხმარებლის უფლება დაარღვიეს. პარადოქსულია, მაგრამ ჩვენთან მომხმარებლის უფლების დარღვევაში მთავარი დამნიშავე ხშირად თავად ჩვენ მომხმარებლები ვართ. რამდენჯერ ყურადღება არც მიგვიქცევია დარღვევისთვის და არასათანადო მომსახურებისთვის. არადამ ყოველფერ საქართველოში კანონი მომხმარებელთა უფლებების შესახებ არეგულირებს. სად ირღვევა ჩვენი როგორც მომხმარებელთა უფლებები ყველაზე ხშირად და ვის უნდა მივმართოთ ასეთ დროს? თემაზე სასაუბროდ მარიამ შაიშმელაშვილი, კონკურენციის და მომხმარებლის აგენტოს უფლებების დაცვის დეპარტამენტის უფროსის მოადგილე შემოგვიერთდა. დილა, მშვიდობისა, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მგონი ის კითხვები დავსვი, რომელიც ყველა ჩვენთაგანს ერთხელ მაინც დავსვამს საკუთარი თავისთვის და ჰქონია ასეთი შემთხვევა. რეალურად ძალიან ხშირად ყოფილა ჩემ შემთხვევაში ისე, რომ ნივთი არ მოსულა ჩემამდე შესაბამის ვადებში, რაც აქამდე ჰქონდა მითითებული. ასეთ შემთხვევაში როგორ ვიქცევით? პირველ რიგში რა უნდა გავაკეთოთ? თუ ნივთმა დააგვიანა მაგალითად, დავიწყოთ აი ამაზე საუბრით. პირველ რიგში მივესალმებ მაყურებელს. მადლობა მოგახსენებთ მოწვევისთვის და ამ საკითხებით დაინტერესებისთვის. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ იმ უფლებების შესახებ ინფორმაცია ჰქონდეს მოსახლეობას, რომელიც კანონმა განსაზღვრა და განსაზღვრა 2022 წლის 1 ივნისიდან და 1 ნოემბრიდან კონკურენციის და მომხმარებლის დაცვის სააგენტო აღასრულებს ამ კანონს შესაბამისად. უკვე წელიწადზე მეტი არის, ვიღებთ მომხმარებლის განცხადებებს სხვადასხვა უფლებების დარღვევის თაობაზე და მათ შორის არის ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური, რაც თქვენ აღნიშნეთ. ეს არის სხვადასხვა ქვეყნიდან, უცხოეთიდან გამოწერილი ნივთების გადაზიდვა, ეგრეთ წოდებული გადაზიდვის ხელშეკრულებები. ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე, რომ თქვენ როგორც აღნიშნეთ, ან ნივთი დაზიანდა, ან სხვა ნივთი ჩამოვიდა, ან გადაზიდვის ღირებულება წინასწარ პროგნოზირებადი არ იყო და მომხმარებელს ამასთან დაკავშირებით აქვს პრეტენზია და მრავალი სხვა. ძალიან ხშირი არის კი ეს შემთხვევები და მნიშვნელოვანია ასევე მომხმარებელმა, რა თქმა უნდა, იცოდეს ხომ როგორ უნდა დაიცვას თავისი უფლება, თუ ფიქრობს რომ დაიღვა. პირველ რიგში აუცილებლად გადამზიდს უნდა მიმართოს და გაარკვიოს ეს სიტუაცია, რა შეფერხებას ჰქონდა ადგილი, იმიტომ რომ შეიძლება ერთეული ხარვეზი იყოს და რამდენიმე საათში გამოსწორებადი იყოს, ან ასე შემდეგ. ერთეული ხარვეზი კი. კი ბატონო, მაგრამ თუ კი, რა თქმა უნდა, გვაქვს ისეთ შემთხვევასთან საქმე, როდესაც ვერ ვრიგდებით გადამზიდ კომპანიასთან, მაშინ მიმართავთ უკვე კონკურენციის და მომხმარებლის დაცვის სააგენტოს შესაბამისი განცხადებით. მატერიალურადაც შეგვიძლია მივიღოთ განცხადება და დისტანციურადაც, ჩვენს ვებგვერდზე გვაქვს დისტანციურად შესავსები, განცხადება შესავსები საკმაოდ მარტივად და განცხადების განხილვა იწვევს ზუსტად ჩვენს კომუნიკაციას გადამზიდთან. ჩვენ უკვე ვამოწმებთ რა პირობებით ოპერირებს ეს ბიზნეს სუბიექტი ბაზარზე, ანუ არა ერთეულ შემთხვევაში, არა ამეთ ძალიანა ჩვენ ყველა პოტენციური მომხმარებლები ვართ მათ შორის გადამზიდების და ჩვენც რომ ვიცოდეთ აქვს თუ არა სწორი პირობები, ხო? აი განვიხილოთ კონკრეტული შემთხვევები. მაგალითად იმ შემთხვევაში თუ აი რაზეც საუბრობდით, ონლაინ გამოწერის დროს ნივთმა დააგვიანა. ამ შემთხვევაში რისი უფლება მაქვს? შემიძლია რომ მოვითხოვო ეს ნივთი მაგალითად ისევ იმავე რაოდენობის თანხით ამინას გავორდეს, შემიძლია რომ აღარ შევძინო. აი რას ვაკეთებ ამ დროს, რა სარგებელი მაქვს მე იმ შემთხვევაში თუ აი ასე მომექცა ის კომპანია რომ თუ დავადგინეთ რომ მოკლე დამნაშავეები არიან ჩვენ წინაშე. კი ბატონო, საქმე იმაში არის, რომ ჩვენ როგორც მომხმარებლებს ასევე გვიკისრება ვალდებულება, რომ წინასწარ ბევრი ინფორმაცია მოვიკვლიოთ, ისევე როგორც ვალდებულება მეორეს მხრივ თვითონ გამყიდველს და ამ შემთხვევაში გადამზიდზერობისა უკვე გადამზიდსაც აქვს, ანუ ჩვენ რომ მასთან ხელშეკრულებას ვაფორმებთ, მაგალითად სხვადასხვა ქვეყნიდან ნივთს ვიწერთ, აუცილებლად ჩვენს გვაქვს ვალდებულება შევამოწმოთ რამდენ დღეში უნდა ჩამოვიდეს, დაგვიანების შემთხვევაში რა საშუალობა არსებობს, რომ რა თქმა უნდა ხშირ შემთხვევაში თანდები პროცესები არის ხოლმე, მათგან დამოუკიდებლად დაბელი რეისის გადადება არის, ან შესაძლებელია ვისგანაც ვიყიდეთ ეს ნივთი პირველი გამყიდველი, მან დააგვიანა ნივთის მიტანა და ასე შემდეგ. გარკვევის მრავალი პირობა არსებობს. მაგალითად გვაქვს შემთხვევები, როდესაც ნივთი დაზიანებული არის და ამის რკვევა მრავალ ეტაპზე, როგორც ჩვენ გვიწევს გავარკვიოთ ვის ხელში დაზიანდა ნივთი, ისე მომხმარებელს და გადამზიდს, ხო? რაც შეეხება ვადას, ყოველთვის წინასწარ საშუალო ვადა ხელშეკრულებაში იმ პირობებში აქვს ხოლმე გადამზიდს გაწერილი, რომ მაგალითად რომელი ქვეყნიდან კვირაში რამდენჯერ სრულდება რეისი, შესაბამისად ჩვენი გამოწერილი ნივთი, როდესაც მათ ოფისში იმ ქვეყანაში მივა, საშუალოდ რა ვადაში გამოემგზავრება ჩვენკენ და დაგვიანებს
იმის რა საშუალო ვადაც არსებობს. თუ დაბადებს, დიახ, აღემატება, ჩვენ რა თქმა უნდა, კომუნიკაცია გვაქვს ხო, როგორც მომხმარებელს მათთან და უკვე ვარკოთ პირობებთ. ეს ვადა თუ გაცდა იმ წინასწარ ვადასაც, რაც ჩვენ გვქონდა განსაზღვრული მხეშეკვლებით, ვიცოდით რომ ამადაში უნდა ჩამოსულიყო, ასევე იმ ვადას, რაც დამატებით მოგვთხოვა ჩვენ, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ჩვენი მანდატი აქ ერთვება განცხადებით, როცა მოგმართავთ და ვიწყებთ გარკვევას. ხომ არ დაიკარგა ნივთი, ან სხვა შეფერხებას ხომ არ აქვს ადგილი. იმ შემთხვევაში უკვე თუ კი ნივთი ან დაიკარგა, ან დაზიანებული არის, ან შესაძლებელია სხვა მომხმარებელს გადაეცა, ან შუალედურმა კომპანიამ, რომელსაც უნდა ჩამოეტანა, მან დააზიანა, დაკარგა თუ ასე შემდეგ, ამ ამბების გარკვევის შემდეგ უკვე მივდივართ იმ პირობებთან, თვითონ გადამზის რა პირობა უწერია იმ ხელშეკრულებაში, რომელსაც ჩვენ დავეთანხმეთ ამ ნივთის გამოწერამდე, რომ როგორ აგვინასხაურებდა ამ თანხას ნივთით, რა თქმა უნდა, თავიდან შეიძლება ეს ნივთი ვერ გამოგვიწეროს იმ კონკრეტული თანხით თუ ასე შემდეგ. ანუ აქაც მინდა ხაზი გაუსვათ ჩვენს პასუხისგებლობას, რომ წინასწარ ვნახოთ პირობებს. და ხშირად როდესაც ონლაინ ვაჭრობთ, ხელშეკრულებას საერთოდაც არ ვაფორმებთ. მაგალითად, სოციალურ ქსელში არის ანგარიში შექმნილი და აიქიდან შევიძინეთ ნივთი. უბრალოდ მესენჯერის, ასე ვთქვათ, მიმოწერის საშუალებით ჩვენ შევიძინეთ ეს ნივთი და არ გვაქვს ბუნებრივი არანაირი ხელშეკრულება. აი ასეთ შემთხვევაში რას ვაკეთებთ? და მათ უბრალოდ გვითხრას, რომ მაგალითად ორი კვირის ვადაში ჩვენ მივიღებთ აი ნიფს და დაიგვიანა ნიფთმა, ან მაგალითად მოვიდა ჩვენამდე დაზიანებული. ამ შემთხვევაში რისი უფლება გვაქვს ჩვენ? კი ბატონო, ხელშეკრულება შესაძლებელია როგორც წერილობით დაიდოს, ისე ზეპირად. ამ შემთხვევაში თუ კი სამართლებრივ ტერმინებზე ვსაუბრობთ, იგივე შეთანხმება, იგივე ხელშეკრულება, როცა ზეპირად ვსაუბრებით. ნუ ამ შემთხვევაში ჩვენი მტკიცებულება არის ხოლმე ძირითადად მაგალითად მესენჯერის საშუალებით, რომ მოგვაწერთ. ანუ ეს იურიდიული ძალა. რა თქმა უნდა, ჩვენ მე და ან თქვენ და მოვაჭრეთაც თანხდებით ნიფთი როგორი უნდა იყოს, რა ზომის უნდა იყოს, რა ფერის, რა მასალის ის უნდა იყოს, რომ დღეში უნდა მოგეწოდოთ რა საშუალებით, რა ფასად და ასე შემდეგ. ეს თქმენს და მოვაჭრეს შორის შეთანხმების პირობები არის, რომელსაც შეიძლება გაწერილი ხელშეკრულების სახე არ ქონდეს, მაგრამ თქვენ შეთანხმებული პირობებია. შესაბამისად, რა პირობებზეც შეთანხმდებით ამ მოვაჭრესთან, იქნება ეს ნებისმიერი ფიზიკური პირი თუ იურიდიული პირი, რომელიც ვაჭრობს, აი ეს პირობები იქნება თქვენთან შეთანხმებული. შესაბამისად, წინასწარ რა ინფორმაციაც მოგაწოდათ, ეს ინფორმაცია იქნება თქვენი თქვენს მხარეს და თქვენი მოლოდინებით ამ ინფორმაციის მიხედვით იქნება. ესე იგი, ამ შემთხვევაში პირად შეთანხმებასაც აქვს იურიდიულად ზუსტად იგივე ძალა, რაც თქვა ფურცელზე დადებულ ხელშეკრულებას. და მე როგორც მივხვდი, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თქვა ნებისმიერი ნივთის შეძენის დროს, თუ მითუმეტეს ონლაინ გვიწევს გასაუბრება და ინფორმაციის მიღება, აუცილებელია, რომ მაქსიმალურად მეტი კითხვა დავსვათ, მივიღოთ მეტი დეტალური ინფორმაცია, რომ თქვა არასწორი ნივთის ან დაგვიანების შემთხვევაში კონდეს ხელჩასაჭიდი, რომ ძალიან რთულია ხა სიტყვიერი პირად შეთანხმებით მტკიცება, იმიტომ რომ ორი მხარეა, ორივეს თავისი აზრი აქვს და რთულად დასამტკიცებელი არის ხოლმე. მე მითხარ ჩემი მაგალითი მოუყვეთ და მივიღოთ თქვენგან. რამდენად სწორად მოხდა ჩემ შემთხვევაში, ბავშვისთვის შევიძინე ერთ-ერთ ბავშვთა მაღაზიაში მოკლედ საწოლი. და სახლში მიტანის შემდეგ აღმოაჩინეთ, რომ ის ფერი არ აღმოჩნდა, ვთქვათ, ვერ შევახამეთ ის, იმიტომ რომ რთულია, როცა მიდიხარ მაღაზიაში, ნახულობ, წარმოდგენით შეიძლება მიახლოებით იცოდე, რომ აი დაახლოებით ესეთი ვარიანტი გინდა, მაგრამ ადგილზე მიტანის შემთხვევაში ხვდები, რომ ეს ის არ აღმოჩნდა, რომელიც შენ გინდოდა. მომენტალურად განმახორციელე ზარი რომ უკან მომქონდა და აი აქ გაჩნდა მოკლედ მთელი რიგი პრობლემები. ამ ყველაფერს ემატება ისიც, რომ მე წინასწარ არ მქონდა ინფორმაცია, რომ ამის უფლება არ მაქვს. როგორც შემდეგ გავარკვიე, კანონიერად აღარ მეკუთვნოდა, მაგრამ ეს ინფორმაცია მათ არ მომაწოდეს მე შესყიდვის პროცესში, რომ მე თუ ამას მაღაზიიდან გავიტანდი, უკან ამის დაბრუნების ან გადასვლის საშუალება მოკლედ აღარ მქონდა. აი ამ შემთხვევაში რა უნდა იცოდეს მომხმარებელმა და რა ხელშესაწყობი არსებობს, რომ მსგავსი სიტუაციებიდან დავიძრინოთ ხოლმე შემდეგ თავი? კი ბატონო, ძალიან მნიშვნელოვანია, თქვენ რა მაგალითიც მოყევით. აქ პირველი ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი არის, რომ მომხმარებელი უნდა იყოს ინფორმირებული. ანუ მივდივართ ნებისმიერი მოვაჭრის, ანუ გამყიდველის ვალდებულებასთან, რომ ნივთს სანამ ვიყიდით, იქამდე სრული ინფორმაცია უნდა მოგვაწოდოს ჩვენი უფლებების შესახებ. მათ შორის ნივთის მახასიათებლების შესახებ, მათ შორის ჩვენი უფლება დაბრუნების, შეკეთების, იმ შემთხვევაში თუ ნივთი გააფუჭდა, რა თქმა უნდა, ფასის, იმ სრული ფასის, რასაც ჩვენ გადავიხდით, რას მოიცავს და მრავალი სხვა.
ეს დიახ, უშუალოდ კომპანია არეგულირებს იმას, ანუ თავად წყვეტს, როგორ დააბრუნებს ნივთს, თუ აი მაგალითად სრულად აგვინაზღაურებს იმ წუნს, რაც ნივთს შეიძლება ჰქონდეს, თუ აი მას კანონი არეგულირებს მოკლედ. კი ბატონო, ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა არის და ამასთან დაკავშირებით კითხვები ჩვენს ყოველდღიურად მომხმარებლებისგან შემოგვდის და ძალიან ლოგიკური არის. კანონით განსაზღვრული არის, რა თქმა უნდა, საგარანტიო პირობის ვადა, ამას საკანონმდებლო გარანტიას უწოდებთ კანონის მიერ, იგივე, ანუ კანონი გვეუბნება, რომ ორი წლის განმავლობაში ნივთის შეძენიდან ჩვენ გვაქვს უფლება, რომ მოვითხოვოთ ამ ნივთის პირველად მდგომარეობაში მოყვანა, თუ კი ის ნაკლიანი აღმოჩნდა. ან თანხის დაბრუნება მოვითხოვოთ, ან ნივთის შეცვლა. ეს, რა თქმა უნდა, კანონმა წინასწარ, იმიტომ არ ჩამოთვალა კონკრეტული პირობა, რომ ამ ნივთის დაბრუნებაში შესაძლებელია და ამ ნივთის არ, იმიტომ რომ შეუძლებელია, ხომ? შესაბამისად, ეს შესაძლებელია მსჯელობისაგანი გახდეს მაშინ, როდესაც უკვე ნივთის დაბრუნების, შეცვლის თუ შეკეთების ფაქტის წინაშე ვდგებით. ეს, რა თქმა უნდა, სრულად არ არის მოვაჭრეზე დამოკიდებული და კანონი ამას განსაზღვრავს, რომ ესე იგი, ნივთის შეცვლამ ან შეკეთებამ, თუ კი ნაკლი აღმოაჩნდა იმ ორი წლის განმავლობაში ჩვენ რომ ნივთი შევიძინეთ, არც მოვაჭრე უნდა ჩააგდოს ისეთ პირობებში, რომ ისეთი ხარჯი გაიღოს, რომ მას არ უღირდეს და მას აზიანებდეს და, რა თქმა უნდა, არც მომხმარებელი არ უნდა დაზიანდეს. კანონი გვეუბნება, რომ მომხმარებლის პირველი რიგის უფლებები არის ნაკლიანი ნივთის შეცვლა, დაბრუნება ან თანხის ანაზღაურება, ხო? და შეცვლის, დაბრუნებს თუ თანხას ანაზღაურებს, ამას უკვე უშუალოდ კომპანია გადაწყვეტს. ეს შეთანხმების საგანია, მაგრამ კანონი აქაც კრიტერიუმებს გვისაზღვრავს. მაგალითად, თუ კი ნივთის შეკეთების იმხელა ხარჯი უნდა გაიღოს მოვაჭრემ, რომ შეუსაბამოდ შესაძლებელია კანონმა მიიჩნიოს ეს ხარჯი, შესაძლებელი არის ამ შემთხვევაში ნივთი შეიცვალოს, ხომ? რა აზრი აქვს, თუ კი იმაზე მეტ ხარჯს იღებს მოვაჭრე შეკეთებაზე, ვიდრე თვითონ ნივთი ღირს, ამ შემთხვევაში ან შესაძლებელია ნივთი შეცვლამდე მივიდეთ, ან თანხის დაბრუნებამდე. ან მაგალითად ისეთი ნივთი იყოს, რომელსაც იმდენი დეტალი შეცვლა სჭირდება, რომ მომხმარებელს შეუძლია ამტკიცოს, რომ მან ნივთმა დაკარგა ფასი. შესაბამისად, გუშინ ნაკიდი ნივთის 38 დეტალის გამოცვლა, ჰიპოთეტურად ვამბობთ, მაგალითად, შესაძლებელია ისე უგდებდეს ფასს და თქვათ თავის დანიშნულებასაც ისე უკვე უშლიდეს ხელს, რომ შესაძლებელი არ გვიყიდეს. ანუ მარტივად რომ თქვათ მაგალითების გარეშე მშვიდობის საგანი არის. კი ბატონო, მშვიდობის საგანი არის ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში. სწორი არის ნივთი შევცვალოთ, ნივთი შევაკეთოთ თუ თანხა დავაბრუნოთ. და ამ ყველა შემთხვევაში ჩვენ ამიტომ кейსად განვიხილავთ ხოლმე და მოვაჭრეს უთითებთ, რომელი სამართლებრივი რეგულაციიდან გამომდინარე, თუ კონკრეტული ფაქტობრივი გარემოებიდან გამომდინარე არის სწორი რომელიმე პირობა. რაც შეეხება უშუალოდ თქვენ რა მაგალითიც თქვით ადგილზე ვაჭრობის შემთხვევაში ნივთის დაბრუნებას, ხომ? ამ შემთხვევაში მოვაჭრემ სწორად მიგითითათ, რომ ადგილზე ნავაჭრი ნივთის უპირობოდ დაბრუნება, თუ კი მას ნაკლი არ აქვს. არ მიმითითა. ეს ინფორმაცია მე არ მქონდა, მე წამოვიღე და როცა დავრეკე და უთხარი რომ მოვდივარ, აი აქ მითხრეს რომ სად მოდიხარ და დაიტიე სადაც ხარ და მოარგე ეს ლოგინი ისე ისაბაცებია შენსო. სამართლებრივად სწორი იყო ის გამყიდველი, რომელმაც თქვენ ეს საწოლი მოკიდათ, მაგრამ ჩემი აზრით რაში არ იყო სწორი. აუცილებლად თავში რაზეც დავიწყეთ საუბარი, მომხმარებელი ნივთის შეძენამდე თუ მომსახურების შეძენამდე უნდა იყოს სრულად ინფორმირებული. ანუ ინფორმირებული მომხმარებელი არის ძლიერი მომხმარებელი, რომელიც უკვე თვითონ განსაზღვრავს ფინანსური რესურსი მიმართოს, არ მიმართოს თუ სხვა არჩევანი გააკეთოს, ხომ? თქვენ თავიდანვე უნდა გცოდნოდათ, რომ ადგილზე რომ იძენდით ნივთს, მას უპირობოდ თუ ნაკლი არ აღმოაჩნდება და ვერ დააბრუნებთ, შესაძლებელია მეტად წინ დახედულად აგერჩიათ, ხომ? შესაბამისად, ეს ონლაინ იქნება, ნივთის თუ მომსახურების შეძენა თუ ეს იქნება ადგილზე, ყველა შემთხვევაში არა მხოლოდ მომხმარებელი არის ვალდებული ბევრი რაღაც გაარკვიოს ნივთის თაობაზე, არამედ პირველ რიგში უნდა აღნიშნოთ, რომ აქ არის მოვაჭრე ვალდებული. მისი ვალდებულება არის, რომ თქვენი მოთხოვნის გარეშეც კი, იმის მიუხედავად, რომ თქვენ კითხვები არ დასვათ, იმის მიუხედავად, რომ თქვენ ეს ინფორმაცია მოითხოვოთ, თვითონ არის ვალდებული, რომ სრულად ინფორმირებული გაგხადოთ სანამ მოიწონეთ. რეალურად მომხმარებელს ვერ ეცოდინება ყველა მიმართულებით, ვერ ექნება სრული ინფორმაცია და შენ როცა ხარ თქვა გამყიდველი და ერთი კონკრეტული მიმართულებით მუშაობ, გონია რომ შენ უფრო ხარ, შენ 100ჯერ მეტად ხარ ვალდებული, რომ თითოეულ შემოსვლას ზუსტი ინფორმაცია მიეწოდო ამის შესახებ. მარიამ, ჩვენ ეთერ შემოსვლამდე ვისაუბრეთ, რომ გარკვეულ ნივთებზე თუნდაც ეს იყოს ონლაინ შეძენილი,
არ ცელდება, დაბრუნება და არსებობს გამონაკლისები. აი ამ кейსაც რო შევეხოთ, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო იქნება მაყურებლისთვის. კი ბატონო, რა თქმა უნდა, ის რომ კანონდებელმა როდესაც გაითვალისწინა და ჩვენი კანონი მივიღეთ ევროდირექტივის შესაბამისად და სრულად თავსებადი არის ევროკავშირის კანონმდებლობასთან ეს კანონი, რა თქმა უნდა, ამაზე კანონდებელიც ფიქრობდა რა ვადაში, რა პირობებით უნდა დაებრუნებინა და რა ნივთი დაებრუნებინა მომხმარებელს, ხომ რომ ქაოსი არ ყოფილიყო ამ საკითხთან დაკავშირებით. პირველი, რა თქმა უნდა, ლოგიკურად ყველას გაგვახსენდება, ეს არის მანფუჭებადი ნივთები, რომელსაც რა თქმა უნდა 14 დღის ვადაში ვერ დავაბრუნებთ და ვგრძნობთ იმისთვის, რომ მოვიხმაროთ, ხომ? ანუ ადაგასტის და შესაბამისად ის მომხმარებელი ან მოვაჭრე, რა თქმა უნდა, უპირობოდ არაბალანსირებულ სიტუაციაში ჩავარდება, ჩვენ რომ ამის დაბრუნება შეგვეძლოს. მეორე არის ის ნივთები, რომლებიც ჰიგიენური პირობებიდან გამომდინარე წარმოუდგენელია, რომ დავაბრუნოთ, ან ჩვენი ინდივიდუალური შეკვეთისაგანი არის ეს, მაგალითად თუ კი ნივთს უკვეთავთ, რომელიც პირადად ჩვენზე არის მორგებული, რა თქმა უნდა, ამ ნივთის დაბრუნების შემდეგ შესაძლებელია მოვაჭრეს რეალიზაციაც გაუჭირდეს და შესაბამისად ის ყველა ნივთი, რომელიც გამონაკლისში კანონს არ აქვს გათვალისწინებული, შეგვიძლია 14 დღის განმავლობაში შეძენიდან უპირობოდ უმიზეზოდ დავაბრუნოთ და ჩვენ ამაზე პასუხს არ მოგთხოვენ, ფერი არ მოგვეწონა, არ ვერ მოვირგეთ ინტერიერს, არ მოერგო თუ ასე შემდეგ ნებისმიერ ფასიაზე ვარ და აღარ არ არის პრობლემა. კი ბატონო, კანონმა გაითვალისწინეს ონლაინ შეძენის შემთხვევაში. რა ხდება? ჩემი შემთხვევაც უნდა მოგიყვეთ, შევიძინე მედიკამენტი ონლაინ, რომელიც გადაგასული აღმოჩნდა. აი ასეთ შემთხვევაში რისი უფლება მაქვს და რა შემიძლია რომ გავაკეთო? კი ბატონო, აქაც მნიშვნელოვანია აღინიშნოს ის კანონი, რომელსაც კონკურენციის და მომხმარებლის დაცვის სააგენტო აღასრულებს, მხოლოდ ჩვენი აღსასრულებელი არ არის და ასევე არსებობს სფეროები, სანამ ეს კანონი ძალაში შევიდოდა, სანამ კონკურენციის და მომხმარებლის დაცვის სააგენტო თავის მანდატის აღსრულებას დაიწყებდა, არსებობდა სფეროები, რომელთაც აღმასრულებელი, მარეგულირებელი უწყება და შესაბამისი კანონმდებლობა უკვე გათვალისწინებული ჰქონდა ჩვენს ქვეყანას, მათ შორის არის ჯანდაცვის სფერო, რომელსაც მედიკამენტებს ზედამხედველი თვითონ მარეგულირებელი ორგანო ყავს კიდევაც და შესაბამისად ამ კონკრეტულ кейს ჩვენთვის რომ მოგემართა ჩვენ ვერ განვიხილავდით და გადაგამისამართებდით ჯანდაცვის სამინისტროს შესაბამის საჯარო სამართლის იურიდიულ პირთან, რომელიც ზედამხედველი არის იმ საკითხებზე, რომ მედიკამენტი იყოს იმ კანონმდებლობასთან შესაბამისად, მათ შორის ვარგისიანი, მათ შორის შესაბამის პირობებში ინახებოდეს, ხომ? მედიკამენტის დაბრუნებაც დაბრუნებასთან დაკავშირებითაც თქვენ ამ შემთხვევაში კი არ აბრუნებდით, თქვენ უვარგისი მედიკამენტი შეიძინეთ სავარაუდოდ, როგორც მაგალითიდან მივხვდი, შესაბამისად ეს თქვენ ჯანმრთელობისთვის საზიანო იქნება და შესაბამისად განიხილავდა ჯანდაცვის შესაბამისი ორგანო. მაგრამ იმ შემთხვევაში თქვენ რომ არა მედიკამენტი შეგეძინათ, რომელიც უბრალოდ ნაკლიანი აღმოჩნდებოდა მისი ვადის ფორმის თუ სხვადასხვა პირობების გამო, რა თქმა უნდა, და ვერ შეთანხმდებოდით მოვაჭრესთან, მოგმართავდით ჩვენ და პირველ შემთხვევაში შესაძლებელი არის ხოლმე რომ კონსულტაციის გზითაც, როდესაც ჩვენთან მომხმარებელი კონსულტაციას გადის, ან შემდეგ მოვაჭრე გვიკავშირდება და გვეკითხება რომ გვაქვს ესეთი სიტუაცია და როგორ მოიქცეთ, პირველივე ეტაპზე გვარდება ხოლმე და იჭრება ხოლმე ეს პრობლემები, სანამ ჩვენ წერილობით кейსის, კი ბატონო, განხილვას ვიწყებთ, მრავალი ზარი გვაქვს მსგავსი და ძალიან მნიშვნელოვანია რომ მომხმარებლებიც ინტერესდებიან და ბიზნესიც ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში როგორ უნდა მოიქცეთ, იმიტომ რომ როგორც აღნიშნე 2022 წელს პირველი ივნისი შევიდა კანონი ძალაში, შესაბამისად ჩვენ ცნობიერება ჯერჯერობით არ არის ისეთი მაღალი რომ კითხვები არ გაგვიჩნდეს, შესაბამისად ლოგიკურია ეს ყველა. ძალიან დიდი მადლობა მარიამ. ესეც საინტერესო დეტალები უცბად გავარკვიეთ ჩემთვის, რომ დარწმუნებული ვარ ტელემაყურებლისთვისაც ამ შემთხვევაში. ნამდვილად ეს სფეროა, სადაც ინფორმირებულობა მართლა ძალიან მნიშვნელოვანია. დიდი მადლობა საჭირო და საინტერესო რჩევების მისაღებად. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. გამოიწურა ჩვენი 2 საათ ნახევარი ამასობაში. მარიამ, ბედნიერი